ამ გაერთიანების ერთ-ერთი პრინციპი არის ენერგეტიკული ურთიერთდახმარება საგანგებო ენერგეტიკულ სიტუაციებში და ძირითადი არსი არის მაინც ქვეყნების ენერგეტიკული თანამშრომლობა, ენერგეტიკული სექტორის განვითარება და ევროპის სტანდარტებთან მიყვანა. ისე რომ მე შემდეგ შესაძლებელი იყოს ევროპასთან თავისუფალი ვაჭრობა და საერთოდ ერთიანი ბაზრის ჩამოყალიბება. ეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ აქ შეიქმნას კარგი გარემო დიდი ინვესტიციების ჩასატარებლად. ძალიან ბევრი ინფრასტრუქტურული პროექტი დაჭირდება საქართველოს, თუნდაც მომსახურების ხარისხის გაზრდის თვალსაზრისით, როგორც სატრანზიტო პროექტი, როგორც დამაკავშირებელი ინფრასტრუქტურა მეზობელ ქვეყნებთან, აუცილებლად იქნება ამ ფინანსურ რესურსებზე წვდომის შესაძლებლობა. დიდი რესურსების მქონე ინვესტორები რო შემოვიდნენ, ამისთვის ჩვენ გვჭირდება კარგი გამჭვირვალე გარემო. იმისთვის, რომ მათ იცოდნენ, რომ პრინციპები ხდება ცნობილი სტანდარტებით ხდება მათი ბიზნესთან დაკავშირებული გადაწყვეტილებების მიღება, ეს არის გარკვეული ბირჟა, რომელიც მთელ ევროპაში მუშაობს. პრინციპი ძირითადი არის კონკურენციის განვითარება. კონკურენცია ყველაზე უფრო სტაბილურ გარემოს, ყველაზე უფრო ოპტიმალურ გარემოს ქმნის საქმიანობისათვის. პრაქტიკულად ეს არის ისეთი მოწყობა ენერგეტიკული სექტორისა, რომელიც კონკურენციას უწყობს ხელს მომხმარებლის თვალსაზრისიდან გამომდინარე უფრო კონკურენტული გარემო ნიშნავს დაბალანსებულ ფასებს, ანუ სამართლიან ფასებს და უფრო ეს ხარისხიან სერვისსაც ამავდროულად. ტარიფები იქნება გასაგები. ტარიფები იქნება გამჭვირვალე სწორი. ის იქნება ზუსტად შესაბამისი იმ ეკონომიკური პრინციპების, იმ ეკონომიკური დათვლების და იქნება დადგენილი დამოუკიდებელი ორგანოს მიერ. და არ იქნება დადგენილი ვიღაცა ადამიანის გადაწყვეტილებით. ერთ-ერთი მოთხოვნა მაგალითად რომელიც არის ის რომ ნებისმიერ მომხმარებელს აქვს საშუალება თვითონვე აირჩიოს ვინ იქნება მისი მომწოდებელი, რომელსაც თვლით რომ ენდობა მეტად, ვთქვათ, ფასი აქვს უკეთესი, მომსახურების ფორმატი აქვს უკეთესი და ამ კომბინაციური კრიტერიუმებით ამოარჩიოს ვინ სჭირდება მას. თუ ხართ თქვენ ხართ დიასახლისი, თქვენ გექნებათ იმის გარანტია რომ თქვენ უმიზეზოთ და ცუდი მცირე ინვესტიციის გამო არ ჩაგიქრებათ დენი, არ იქნება თამაში ძაბვის. ანუ თქვენ უნდა გქონდეთ გარანტირებული ხარისხი თქვენს მიერ მიღებული ენერგეტიკული მომსახურების. ბენეფიციარები იქნებიან ასევე მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენლები, რომლებიც ჯერთი მიიღებენ უფრო სტაბილურ ენერგეტიკულ უზრუნველყოფას. მთელი ქვეყნის მასშტაბით წესით უნდა მივაღწიოთ უფრო საიმედო გრძელვადიან ენერგეტიკულ უზრუნველყოფას ამითი. ჩიდა ბაზრის მოწყობის თვალსაზრისით და ინვესტიციების მოზიდვის თვალსაზრისით და კონკურენტული საბაზრო ურთიერთობების დამყარების თვალსაზრისით ჩვენ ვფიქრობთ, რომ ის მოდელი, რომელიც ევროკავშირს უკვე ბევრი წელი აპროპირებული აქვს, უფრო ადეკვატური იქნება და შეესაბამება ჩვენს ამოცანებს გრძელვადიან პერსპექტივაში.